ელე რადიო კომპანია რიონი, რომელიც არსებობის წელსითვლის მიმდინარე პროცესების გაშუქებაში აქტიურად მონაწილეობს. აქ ყოველდღიურად რამდენიმე საავტორო გადაცემა მზადდება და მაყურებელს მნიშვნელოვანი და საინტერესო ინფორმაციები მიეწოდებათ. ტელევიზიის ისტორია ათეული წლების განმავლობაში იწერებოდა. სხვადასხვა პერიოდში მრავალმა გაიწაფა კალამი და დაუსტატდა. რიონი თითეული მათგანისთვის მშობლიურ ადგილად იქცა. ორგანიზაციაში შექმნილი ოჯახური გარემოს მიუხედავად, აქ მაინც იგრძნობა სიცარიელე და სევდა, რასაც შესაბამისი მიზეზები გააჩნია. ტელერადიო კომპანია რიონის შემოქმედებით და ტექნიკური დარგის დირექტორის გიგა კაპეტივაძის გარდაცვალებიდან 5 წელი სრულდება. ეს დღე მძიმეა ყველასთვის, ვინც გიგას იცნობდა, განსაკუთრებით მტკივნეული კი დედისთვისაა. 5 მძიმე წელი და ძალიან სწრაფად გავიდა. არც ტკივილი განელებულა და არც გრძელად მომჩვენებია ეს დღეები პირიქით. სწრაფად გავიდა. დრო აჩქარებული ნაბიჯით მიეწევს წინ. მით უმეტეს, როდესაც გაქვს ძალიან ბევრი საფიქრალი და საზრუნავი, ჩემი საფიქრალი და საზრუნავი კი გიგას საქმე და გიგას შვილებია. ღმერთმა ის საქმე დამიტოვა საკეთებლად, რომელიც გიგას ძალიან უყვარდა, მისი შვილები, რომლებიც ძალიან უყვარდა აგრეთვე, და ასე მგონია, როცა ამას ყველაფერს ვუბლი, მის მაგიერ ამ დროს გიგა ჩემს გვერდითაა და ერთად ვაკეთებთ საკეთებელს. ნუ ამ 5 წლის მანძილზე ტელევიზიაში ბევრი რამ შეიცვალა. სამწუხაროდ გამოგვაკლდა ადამიანებიც. მაგრამ ის დიდი ტკივილი, რომელიც ჩვენი 4 თანამშრომლისა და გიგას გარდაცვალებამ მოიტანა ჩვენს ტელევიზიაში და შემდეგ კიდევ დაემატა ამას სოსო მანანია და რომან შავგულიძე, ლაპარაკობს იმაზე, რომ თითქმის წელი არ ყოფილა, ტკივილი არ ქონოდა. მაგრამ ჩვენ ვუძლებთ. და თუ რაიმეს ვაკეთებთ, კიდევ ამბობ, გვაძლიერებს ეს ხალხი. განსაკუთრებით მე მაძლიერებს გიგა, იმიტომ რომ ყოველთვის, როცა რაღაცაზე ვფიქრობ, აი ამ სურათს უყურებ. ეს მის საუკეთესო მეგობრის, პიკასოს გაკეთებული რემეიკია და როცა მომიტანა და გამიკრა, მითხრა: თანდათი და არ გირჩევ, რომ ეს აქ გააკრავ. რატო თქო, ვკითხე და გაგაგიჟებს ხო, მაგრამ მე კიდე პირიქით. კი არ მაგიჟებს, მამშვიდებს. ასე მგონია, რომ გიგა ჩემთან ერთადაა. თითოეულ მათგანს აქ 5 გიგაა გამოცახული, 5 სხვადასხვა ხასიათი. მე ველაპარაკები და რჩევას ვეკითხები. ზოგჯერ მეხმარება მისი რჩევა, ზოგჯერ ვერ მეხმარება, იმიტომ რომ 5 წლის წინ სხვა დრო იყო და დღეს სხვა დროა. და რომ გავაანალიზებ ამას ყველაფერს, ვფიქრობ, ნეტა ჩემს გვერდით იყო, მაშინ ერთად უფრო მოვერეოდით სიძნელეებს. წარსულზე საუბარი უჭერთ მის კოლეგებს, მეგობრებს, მაგრამ გიგასთან ერთად გატარებულ ყოველ წუთს სითფოთი და სიყვარულით იხსენებენ. ეს იყო ყველაზე საუკეთესო წლები ჯერ ჩემ ცხოვრებაშიც და ზოგადად ტელევიზიის ცხოვრებაშიც, ასე მგონია, იმიტომ რომ ეს იყო სულ სიახლეების წელი. ეს არ იყო რაღაცა ფუფუნების და გამზადებული და ასე მოტანილი რაღაცების წლები და ან ყოველთვის გვიწევდა ჩვენ სიახლეებთან ბრძოლა და გიგა იყო ნოვატორი ამისი. ეს ჩვენ არაერთხელ გვითხავს, იმიტომ რომ სულ სიახლეებისთვის იყო მზად. ისე მეშინოდა ყოველთვის რაღაცას, მოკრავდა ყურს რაღაცა, საქართველოსში არა, მხოლოდ რაღაცა მოძებნიდა ინტერნეტში, რომ ეს რაღაცა შეიძლება მსოფლიოში რომელიმე ტელევიზიაში რაღაცა არის და ეგრევე ამას აკეთებდა, მერე უკვე ჩვენ ტელევიზიაში და გეგმავდა და ყოველთვის ამბობდა, რომ ის ჩვენთან უნდა გაკეთეს. სულ მქონდა ამის შიში, რომ გიგა, ეს ჩვენთან არ შეიძლება, ჯერ ჩვენ აქ ამისათვის ზად არა ვართ. იგივე როცა საინფორმაციო ხელმძღვანელობდი, სულ ითხოვდა რაღაც სიახლეებს და სტაბილურობის შეგრძნება არ მქონდა, კარგი გაგებით გულისხმობ რაღაც ისე, რომ განვითარებულიყავ, ის სულ უნდა რაღაც ახალი დაწყებულიყო და სულ ჩვენ მზად ვიყავით, რომ რაღაც სიახლე მოეტანა. მე იმდენად მოქონდა ეს იდეები, ხანდახან ბავშვური მეგონა ეს იდეებიც და დღეს წლები რო გადის, ზანხშირად მითქოს და მეცინება კიდეც, რომ მათ შორის იმნაირები უთქვამს, რომ სასაცილოდ არ ყოფნიდა. მაგრამ წლემა დაადასტურა, რომ ესეთი ყველაფერი ახდა, რა თქვა, და მე ყველაფერი გააკეთა და ხანდახან ვფიქრობ ამ ცირე დროში
როგორ მოასწრომდე რა ბევრი რამის გაკეთება მოასწრო ზოგადად და პირველ რიგში არა მარტო ტელევიზიის გამითარებისათვის ჩემთვის არის ძალიან ძიმე მისი არ ყოფნა იმიტომ რომ ძალიან გვიყვარდა ძალიან თბილი ადამიანი იყო ძალიან კეთილი იყო მე არ მახსოვს გიგას ყველაზე ცუწლებშიც კი 90-იანებში გიგას ან თუნდაც საჭველი მარტო ეჭამა, ან სიგარეტი მარტო მოეწია, ან კოკა-კოლა მარტო დაელი. ეს იყო ყველასი თელ ტელევიზიის. სულ მგონია რომ არის დაუშვათ სულიყო, მაგ ხან მეორე ახსე მუშაობდა ხან თბილისში იყოს, რაღაცა იყო და ისთან თუ იყო, თავის ოთახში იყო და თვითონ არიყო ახეს რომ გედებოდა ყველგან ფეხებში, თავის სამყარო ჰქონდა ყოველთვის ტელევიზიაში და სულ მგონია რომ ჩაკეტილია თავის სამყაროში და ის არ გვაწუხებს და იმიტომ ვერ ხვდები და ვერ ვეგუებ იმას რომ ის აღარ არის ამ ქვეყნად. ძალიან ძნელი არის წარსულში ილაპარაკო ესეთ ადამიანზე, როგორც იყო გიგა, იმიტომ რომ მე აი ამ გადასახედი დამხედავ რომ 5 წელი არ არის ცირა პერიოდი, თუმცა რაღაცნაირად ძალიან სწრაფად გაიარა ამ დრომ და ჩვენ უბრალოდ თანამშრომლებს ადამიანებს, რომელსაც ძალიან კარგად გვახსოვს ეს პიროვნება, მხოლოდ ამ მხოლოდ შეგვიძლია მასზე კარგი ვისაუბროთ. მე მახსოვს პირველი დღეები, როდესაც მოვედი ტელევიზიაში, გიგა მახსოვს ყველაზე მეტად, იმიტომ რომ რაღაცნაირი ტიპი იყო, ყოველთვის ეძებდა ეს ადამიანებს, რომლებიც მისებურად, აი, მასში რაღაცას თუ დაინახავდა. ჯერ პირველ რიგში, როდესაც მოვედი ერთ წელი საინფორმაციოში ვიყავი და რაღაცნაირად ღვივდებოდა უკვე იდეა დილის გადაცემის შექმნაზე. და რაღაცნაირად უცბად მეც მომიაზრა წამყვანად მახსოვს, რომ ესე იდეა არისო და შეიძლება შენ იყო დილის წამყვანია. ჩემთვის ახლა ეს იმნად უცხო იყო, იმიტომ რომ ჩემთვის ახლა ეს ყველაფერი არ იყო მარტივი, მართალია სიუჟეტებს ვაკეთებდი, მაგრამ ერთაში ჯდომა ჩემთვის უცხო ხილი იყო იმ ეტაპისთვის. ამიტომაც ცოტა მეშინოდა კიდეც, მაგრამ ისე მარტივად დასახა ყველაფერი ურთიერთობა თანამშრომლებთან, ტექნიკულ პერსონალთან. მე არ ვიცი, ძალიან სწრაფად მოახერხა ყველაფრის გაკეთებას. მას შეეძლო ღამები ეთენებია ჩვენთან ერთად. ყოველთვის ეძებდა კრეატივს, სიახლეს, ტექნიკა ძალიან კარგად იცოდა სხვათა შორის და შემეკითხე რომ ის რომ ეხა ყოფილიყო დილის გადაცემა თუ შეიცვლებოდა. შეიცვლებოდა. სხვათა შორის რაღაცა ახალს მაინც დაინახავდა, რაღაცა ახალს დაიჭერდა. მე არ შემიძლია არ გამახსენდეს ის ყველაფერი, როგორ გვერდი გვედგა ჩვენ ყველას. ნიჭიერი, კრეატიული, კეთილი, ყველასგან გამორჩეული, ასეთი იყო გიგა და ასეთი ემახსოვრება მის კოლეგებს და მეგობრებს. გიგა იყო დემოკრატიული პიროვნება, აქტიური მოქალაქე. მიუხედავად იმისა, რომ ეს ცნებები იმ დროისათვის არ იყო გააქტიურებული, დღეს, როდესაც ვაფასებ მის პიროვნებას, შემიძლია თამამად თქვა, რომ ის იყო წინსწრაფი აზროვნების, ანუ დროს უსწრებდა და შესაბამისად მისი ნებისმიერი გადაწყვეტილება, საქმიანი და განსაკუთრებით თუ ეს გადაწყვეტილება შეეხებოდა ტელევიზიას, ყოველთვის იყო რაღაც გამორჩეული, გამოკვეთილი აზროვნების მქონე. იყო კრეატიული და იმ დროს ყველა ჩვენგანი რაღაც შიშით უყურებდით მის ითამამეს სატელევიზიო პროდუქტთან დაკავშირებით, მაგრამ ყოველთვის ამართლებდა და ზუსტად რომ თქვა, აი ამ გადასახედიდან უფრო მეტად ხვდები აი იმას, რომ ეს იყო სწორედ ის გარღვევა ტელესივრცეში, რომელიც მისი გონებიდან მოდიოდა, რომელიც იყო განსაკუთრებული და ყოველთვის ცდილობდა ნებისმიერ ჩვენგანთან ყოფილიყო, არა შეფი, არა ხემძღვანელი, არამედ ყოფილიყო მეგობარი და ჩვენ მე არასოდეს არ მიგვიზნია ეს, რომ ჩვენ მქონდა რაღაც განსხვავებული სტატუსი. 5 წელი გავიდა გიგას გარდაცვალებიდან და დღემდე მტკივნეულია ჩემთვის ამ თემაზე საუბარი. მით უმეტეს მაშინ, როცა მისი გარდაცვალების თარიღი ახლოვდება და რატკივილი მოგვაყენა ამ თარიღმა. მე მხოლოდ ერთი რამის თქმა შემიძლია, რომ ტელეკომპანია რიონს გიგას სახით ძალიან კარგი ადამიანი, ძალიან კეთილი ადამიანი დააკლდა და დააკლდა დიდი პროფესიონალი, რომელსაც ძალიან ბევრი კარგი საქმის გაკეთება შეეძლო ჩვენს ტელევიზიაში. ნათელში იყოს მისი სული. ძალიან მიმძიმს წარსულში ვისაუბრო ჩემ უსაყვარლეს ადამიანზე, ჩემი და ჩემი ძამიკოს 25 წლის მეგობარზე, ასევე ჩემი ძმისშვილის მარიამის ნათლიაზე გიგა კაპეტივაძეზე, მაგრამ სამწუხაროდ უფალმა ასე ინება. ჩემი გიგა იყო ძალიან თბილი, ტკბილი ადამიანი, ნამდვილად კარგი ქართველი ვაჟკაცი, ადამიანს, რომელსაც არ ეშლებოდა არაფერი, ვისთვის რა უნდა ეკეთებია, განსაკუთრებით გაჭირვებული ადამიანების გვერდით დგომი იყო. გიგა 5 წელი გავიდა, მაგრამ ასე მგონია გიგა ისევ ჩვენს
გვერდით არის. წლები გვაკავშირებს ტელევიზიასთან, ჩვენ და გიგა თანამშრომლობდის ძველი მეგობრები. რა ვიცი, გავიწყარი არის ყოველი დღე გახსენება იმ წლებისა, რაც ჩვენ და გიგა ერთად ვიყავით. თავისი საქმის პროფესიონალი, ღრმად განათლებული, მუდამ სიახლის ძიებაში, თავმდაბალი და კეთილი. ასე საუბრობენ მასზე მისი მეგობრები და იმ წლებს იხსენებენ, როცა ჯერ კიდევ პატარა ტელევიზიის ცხოვრებაში აქტიურად იყო ჩართული. რომ მივედი რიონში, გიგას პატარა იყო, მაგრამ აი როგორც ჩვენ დავდიოდით სამსახურში, ისე დავდიოდე ის მამასთან ერთად სამსახურში და სულ რაღაცებს ეძებდა, სულ რაღაცებს აკეთებდა, სწავლობდა. არასოდეს არ იგრძნობოდა, რომ ის არის ბადრი კაპეტიოძის შვილი. მას აღვიქვამდით უკვე აი ცოტა ხანში, როგორც ჩვენ თანატოლს ჩვეულებრივად ვეკითხებოდით რაღაცებს, ისიც გვიხსნი და შემდეგ მოვიდა ჟურნალისტიკაზე და საერთოდ უნივერსიტეტში მოდის ადამიანები, მოდიან ჩვენ ფაკულტეტზე იმისთვის, რომ მერე წავიდნენ ტელევიზიაში მაგალითად და იგი პირიქით ტელევიზიიდან მოვიდა ჟურნალისტიკაში. ისიც ის ჩამოყალიბდა მართლა ნამდვილ პროფესიონალად და რაც განსაკუთრებულად ისიც ყოველთვის გძნობდი და ხედავდი მასში, აი არ ქონდა ეს საკუთარი თავის წარმოჩენის სურვილი, მიუხედავად იმისა, რომ ამხელა ტელევიზიის უფროსი იყო, ის თბილისშიც მიიწვის შემდეგ როგორც პროფესიონალი სამუშაოდ, ესეთი იყო რა, არ შეცვლილა როგორიც იყო ჩვეულებრივი თავდაბალი, ყოველთვის განსაკუთრებული შეხვედრა ქონდა, ყოველ შემთხვევაში ჩემს მე როდესაც მხვდებოდა, აი შორიდან აუცილებლად დამიძახებდა, მომიკითხავდა, მართალი გითხრათ ასე მგონია რომ ეხლაც არის, აი არა მაქვს ეს შეგრძნება რომ გიგა არ არის ჩვენთან ერთად, ის ძალიან დიდი დანაკლისი იყო მართალი რომ გითხრათ. წარმოუდგენელი რამე, აი რომ ვერ ვიფიქრებდი ისეთი რაღაცა მოხდა, რომ გიგა რომელსაც საკმაოდ ესეთი სერიოზული მომავალი ქონდა, აი ესე აღარ იქნებოდა ჩვენს გვერდით. არსებობენ ადამიანები, რომლებიც საოცრად გვანან ერთმანეთს. თითქოს სხვადასხვანაირი ნაკვთები აქვთ, ცხვირი, ტუჩები, მაგრამ მენტალურად აბსოლუტურად ერთნაირები არიან. რაღაც მდორედ მიყვებიან დინებას და თავისი წილი რაღაც სიკეთეები უნდა მოგლიჯონ ამ სიტუაციიდან, ცხოვრებიდან. გიგას ქონდა თავისი სახე, აი განსხვავებული სახე ქონდა ყველასგან. და ვერანაირად ვერ მიყვებოდა მდინარის დინებას. მე შევადარებდი გიგას ვულკანს, ქარიშხალს შევადარებდი, ადამიანს, რომელსაც შეეძლო სამყარო მისირგვლივ შეეცვალა. ბევრისთვის ეს დისკომფორტი იყო, იმდენად ენერგიული იყო და იმდენად მოძრავი იყო, რომ ბევრი ვინც შეჩეული იყო ამ თორე ცხოვრებას, გიგასთან ყოფნა ცოტა დისკომფორტი იყო, იმიტომ რომ ყოველთვის ძიებაში იყო გიგა და ერთი მინდა თქვა კიდე რომ შეცდომების არეშინოდა. ერთადერთი მისი მიზანი იყო რომ წინ წასულიყო და მისირგვლივ ვინც იყო ისინი წაიყვანა მასთან ერთად წინ. 5 წელი გავიდა გიგა კაპეტივაძის გარდაცვალებიდან. ამ პერიოდში ტელერადიო კომპანია რიონი ციფრულ მაუწყებლობაზე გადავიდა. გიგას ოცნება, რომელიც ჯერ კიდევ წლების წინ უტოპიად ითვლებოდა, განხორციელდა, თუმცა გიგას გარეშე.